გაგრძელებ ჩვენს გადაცემას 19:20-ში სრულიად საქართველოს და რეზო და ბავშვები, ნუ მთელი შემადგენლობით ვერ, მაგრამ იმედი მაქვს ბიჭები მოგვისწრებენ, არა? საგამომშვიდობის, მეგობრებო, როგორ ხართ, როგორია წინა საახალწო განწყობა? გამარჯობა. ვაიმე, როგორ მიხარია თქვენი სტუდია? როგორი დატვირთულები ხართ ეგეთი? აი, ძალიან დატვირთულები ხართ. ვიცი და მე ძალიან მიყვარს თქვენი სიმღერა. მადლობა მოწვევით. ბრავო რეზო და ბავშვებს, მართლა ძალიან მიყვარს და მიხარია ის, რომ აი ჩვენს ეთერში აი სულ თხოვნების განმავლობაში ითხოვენ თქვენ სიმღერებს. განსაკუთრებით ახლა მახარებს ის ფაქტი, რომ სიმღერა დაგელოდები. ვაიმე, ესე იგი გამოვიდა თუ არა, ვიდეო რგოლი დაიდო თუ არა, ეგრევე გავაზიარე ჩემს Facebook გვერდზე, იმიტომ რომ რაღაცა სიმღერა მომეწონა ძალიან და თავისუფლად ეს ვიდეო რგოლი ძალიან მაგრა უხდება და ერთობლიობაში ძალიან მაგრად არის წარმოდგენილი. ხო და დღეს რაც მთავარია, Facebook-ზე ამოვარდა პოსტი ნაძვისხეების ანთებაზე და ახლა მოყევით მეგობრებო, როგორი განწყობა ნაძვისხეების ანთება. ვიცი დღეს მიემგზავრებით, უკვე იწყება თქვენი შორი გზა, ხო? კი ბატონო, მოკლედ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ფუნქცია არ არის მაინც და მაინც ანთება. მაგრამ შეკიდება შეკეთებაზე პასუხის გაუბრუნება. ასე პატარა ნაპირწკლებს გავაჩენთ და იმედია, რომ აი ამ განწყობით რეზო და ბავშვების განწყობა გადაედება იმ ადგილებს, სადაც ჩავალთ და ესეთი მხიარულებით გაგრძელდება წელი, როგორი მხიარულებითაც ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩავიდეთ როგორი განწყობითაც. განწყობა რა თქმა უნდა ძალიან კარგია, იმიტომ რომ როდესაც ხარ რეალიზებული და ასრულებს შენ საქმეს და აკეთებ იმას, რის იკეთებაც ყველაზე ძალიან გიყვარს, შესაბამისად განწყობა. ხო და როგორ ასრებთ, იმიტომ რომ ბოლო პერიოდია ესე ხა ვერაფერსაც ყველგან მაგიანებს, სადაც ვიდიო. ესე Facebook-ზე მიხვდი, მხვდება აი ამ დღეს აქვარდ, იმ დღეს აქვარდ. მოკლედ იმდენად ბევრი ანონსებია და სტუდიაში როდის როგორ აი იმ დროს როცა ეგ არ ხდება. ხო, მაგდა საქმე. მაშინ ვარ სტუდიაში. სტუდიაში მაგიტო ვართ, რომ ის მოხდება. ეს მე რა ხდება? შენ ეს ვიდეო რგოლების გადაღება, სიმღერა გამოდის, ეგრევე ვიდეო რგოლი ბზად არის. ამას აი რაღაცნაირად აი ეგრე გადავწყვიტეთ რა, რომ აღარ არის დასაკარგი დრო და რაღაცნაირად თვლით, რომ ჩვენ პროდუქტ შეგვიძლია რომ რაღაც ან რაღაც გარკვეულ დროში სრაფად გაუკეთოთ რეალიზება და ამისთვის აღარ ხარჯავთ მილიონ წელს და მილიონ ლარს. იყო ეგეთ პერიოდი, როცა ცოტა გეზარებოდაც და რაღაც. არა, დაზარებით არა, მაგრამ გიჭირდა რა, ანუ იცი რა იყო, ერთი რომ გამბედაობა ჭირდებოდა, ყველაფერს ცოტა სითავამეც ჭირდება. მერე ვიღაცაზე ხარ დამოკიდებული სულ. ფინანსები ჭირდება, დრო ჭირდება. პირველი ფინანსები. ხო, ნუ. ფინანსები რო არგახ მეგობრებო. ჯერ გამბედაობა ჭირდება. მეგობრებს როცა სალია, მაშინ და ხო იცი რა, ეგრე კეთდება რა. ესაც ცხოვრება, ხო, ესე გაგვდეს. ეტაპები გავიარეთ რაღაცნაირად, სირთულეები, რა თქმა უნდა, ახლდა თან და გავიარეთ და ეხა ვართ იმ ეტაპზე, რომ ჩვენი შეგვიძლია რა ყველაფერი შეგვიძლია რომ ჩვენი დავწეროთ სიმღერა, ტექსტიც მიუწეროთ, მერე არანჟი წავაწყოთ ძალიან კარგი. ხო და აი ვიდეო რგოლებზე ვინ მუშაობს, ეს მაინტერესებს, რადგან ეს ერთობლივად სწრაფად არის წარმოდგენილი. თქვენ თვითონვე იღებთ ამ მაგას? აჰა, გასაგებია. ჩვენით ვიღებთ, ჩვენი მეგობრების დახმარებით, ჩვენ მეგობრებთან იდეებს ერთად ვიფიქრებთ, მერე ვეუბნებით რომ აქ დავდგებით, ესე გადაგვიღეთ, ესე ქედით, ესე ვქნათ. აკბორ ბაზა ტექსტი გავა და თაცმინდას დიდი მადლობა და ამას ჩვენ ვიტყვით. მოკლედ ყველა ჩვენ ფუნქციას ვინაცილებთ, რაც უნდა უქნათ და ერთობლიობაში წვიწავთ ამ ყველაფერს. კი, გადაწყდება და მე ერთი კარგი გართობა ახოლმე რა, ესთან გართობა დააქციეთ რაღაცნაირად ეს ვიდეოს გადაღება, სიმღერის ჩაწერის პროცესი, ეს ყველაფერი. გვინდა რომ აი ესეთი ენერგეტიკა ქონდეს, როგორც ცხოვრობთ მართლა რა და ეგ რაღაცნაირად კარგად აისახა რა. ხო, იმიტომ რომ როცა ის ენერგეტიკა არ მოდის, ხალხი ყოველთვის ხვდება ამ ყველაფერს. ჩვენ არ ვართ ჯგუფი, რომელიც 9 საათზე დილით სამსახურში მიდის იმის გამო, რომ სიმღერა ჩაწეროს და ვიდეო გადაიღოს რა. ზოგადად არ ხდება ეგრე რა. ხო, ფიქრდება რაღაც, რავი, აი სიმღერა, რომელსაც დღეს ჩვენ გიმღერებთ, ძალიან ცოტა ხნის წინ ერთ ღამეში უცბად არსაიდან მოფრინდა რა ერთი ადამიანის რაღაცა გამო. არ დავ კონკრეტ ეხა დეტალები აღარ გვინდა ეგრე. ესეთი ადამიანები ხო, ანუ არსებობენ ჩვენ ცხოვრებაში და როდის მოგცემენ მაგ ინსპირაციას, თუ მოტივაციას, არიცი რა და ჩვენც მაგაზე ვართ რაღაცნაირად დამოკიდებულები რა. რაღაც შეიძლება გაჩნდეს უცბად და მე იმდენად მოგვეწონა ეხა მაგალითად ეს სიმღერა, რომ ეგრევე ჩავწერეთ, ეგრევე გადავიღეთ პაატამ, ეგრევე პაატა სილაგაზესთან ვიმუშავე თავ სიმღერაზე და ეგრევე აი როგორც კი მოვასმენინე, არც დაველოდეთ ბიჭებს რომ მოსულიყვნენ, ეგრევე დავიწყეთ. ეგრევე დაიწყეთ უკვე ჩაწერა, ხო?
ეს დრო მომ ზოგადად რაღაცა მომენტი არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი რა. Რო აი თუ ავარდი ასე. აი დაიჭირო ხო უცბად ეს მომენტი. და მერე დრო გაუვიდა, ამა შენ თვითონ თუ აღარ გიხარი და თუ მოგწონს თუ აღარ ერთობი იმის კეთებით და აღარ განიჭებს სიამოვნებას. ხო იმ ემოციით ვერა ჩაიწერება მე. ეს ტემპი ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და ამიტომ ვერ ველოდებით რაღაც 7 თვე რო ვიდეო გადავიღოთ და ერთ კვირიანი გადაღებები დაუგეგმოთ. შეიძლება ესეც მოიქცეთ და ხო ის ზოგადად არიან ახლა შემსრულებლები რომ აი მოდი მე ჯერ ახლა ამას დავაპრემიერებ მე გადავიღებ 5 თვეში ვიდეო. ხო და აი არ ხდება ეგ. არ ხდება, არ ხდება. რეალურად ის ადამიანებიც ბოდიში რო გაწყვეტინებთ, ბოდი ის ადამიანები რომლებიც ახლა მაგასიც ამბობენ და ბევრი ამბობს. ჩემი აზრით უბრალოდ ძდებიან და მეტი არაფერი, იმიტომ რომ თუ იცი რა გინდა, ანუ აი ავტორი რო ხარ სიმღერის, ხო? აი ხო იცი ტექსტი, იცი რაღაცა კუპლეტი მისამღერი, ხო? ანუ შინა არის რაზია სიმღერის სიმღერა, ხო მიცი? კი ბატონო, მე აწყე ანაჟირება, ხო გააკეთე სიმღერა, ხო? აი რა დგას წინ, რომ რა ხნა? ანუ რა უნდა მოხდეს კიდე რომ უცებ აი 5 თვეში არ გადაიღო და დაუშვათ 2 კვირაში გადაიღო. ანუ უნდა მოაგვარო ფინანსები პირველი, რა თქმა უნდა, რაღაცა სცენარის დაწერო კლიპის, არ ვიცი რაღაცა უმარტივ ესიც საჭირო. ხო, ეს დროში რო იწელება, უკვე ციდება რა. ანუ ეს სიმღერაც ხელი სანამ არის შენთვის, შემსრულებელის, მე ეგრე მგონია. შევაუცდები. მაშინ უნდა დადო და მაშინა გამოუშვა და ანუ რეალური ეფექტიც მაშინ აქვს ჩემი აზრით. ხო, მაშინ უფრო მეტად მიხვდება შენი მსმენელიც და მაყურებელიც ის რაც არის ჩადებული, ხო? ეგეთი ისტორია რომ ყველაზე ცნობილი საახალწო სიმღერა ესე დამიყენეს. ხო, მაგრამ აი ცოტა ახლოს, ხო? ესე იყოს. როგორც გინდა ისე დააყენე. ეგ ვიზუალზე პასუხისგებელმა დააყენა ეგრენა. ხმაზე პასუხისგებლების. ყველა თავისი კომპეტენციის ფარგლებიდან იყურება რა. ხო, ეგეთი ამბავია, რომ ყველაზე ცნობილი საახალწო სიმღერა, რომელიც ჩვენ ყველაზე ძალიან გვიყვარს და ვიცით, რა მშვენივრია, რომელიც ყველა ვიცით, არის დაწერილი ზაფხულში. აქ თავარი ეს არის ამის ამბავია რა. და ასე რომ გავიგე რომ მოვისმინე რომ ეგეთი ისტორია ამ სიმღერა ძალიან ბევრი ვიფიქრე რომ მეთქი რა ხდება ერთი წამი მოიცა ხა აგვისტოში დაწერა ტიპმა ყველაზე საახალწო სიმღერა რა ანუ ეს ხო უნდა მოხდეს და მე ეგეთ ფიქრამდე მივედი რომ რაღაცა უნდა გენატრებოდეს რა რაღაცას უნდა განიცდეს სწორა და მაგის თქმა მინდა რომ საახალწო სიმღერა საახალწოდ არ იწერება რაღაც გუნში რა ანუ მანამდე უნდა მუშაობის დაწყება აზროვნების დაწყება მოფიქრების დაწყება და რაღაცა ეს ჩვენით რაღაც სტანდარტებს ვართ მეგონია ყოლი და მაგიტოა რომ აი ახალწეს უნდა დავდო საახალწო სიმღერა. ზაფხული სანამ დაიწყება მინდა ზღვაზე რო გადავიღო რა. თბილისობა სანამოა თბილისობისთვის. და კაბრიოლეტი იყოს გაიგე და ანუ ამ სტანდარტებიდან უნდა გამოვიდეთ რაღაცნაირად. ხო და თქვენ გამოსულები ხართ ის ირონიულად გამოდი. ხო ხო. კაი ტიპები. ჩვენ ირონიულად გამოდივართ მანდედან რა სხვათაშორის იმიტომ რომ ჩვენ მაგას ვაკეთებთ რასაც სტანდარტები ითვალისწინებს ამავე დროს თითქოს მაგრამ რაღაც მომენტში ვცდილობთ რომ მაგას გავუსვათ ხაზი რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი რომ ეგ თქვენ სიმღერებშიც იგრძნობა, ტექსტებშიც იგრძნობა, მუსიკაშიც ვიდეოებში და სულ ეგ გვაქვს რა ანუ ეგ არის რომ მოდი ცოტა საკითხს ესე პირდაპირ და ცოტა გვერდიანაც შევხედოთ და ეგ არის თქვენ ხო და იქნება და სხვებმაც ასე ვთქვათ ეხლა მარტივად გამოგდის და მარტივად იღებს ამას მაყურებელი და მსმენელი კარგი სურვილებია დიდი მადლობა მსმენელს რომ ესე აზროვნებს ჩვენთან ერთად როგორც ჩვენ და ჩვენი ემოციური კავშირი რაღაც მომენტში დგინდება და ჩვენი ფიქრები თუ ტვინები თუ რაღაცა კავშირები ფაქტია რომ კონტაქტი და ურთიერთობა მიმდინარეობს. კარგი, ახალ წელზე რა მე კურიოზი ხომ არ გახსენდება, თვითონ ძალიან ბევრს მოგზაურობთ, ბევრი კონცერტები გაქვთ, ეს იქნება ახალი წელი თუ ზოგადად. ხუთმაში თექვსში უკვე მოგიყვება. მე მომიყვები ესე ერთვეში. კარგი, ეხლა რომ ეს სიმღერა წარმოვიდგინოთ. ახლა მაგრამ კურიოზი რა უნდა მოგიყოთ, რომ ხუთი უნდა ვიყოთ და სამ ორი ხარ საცხობში. ვიყავი 92 2013 ეკაცი როა ეგ გავაკეთე. კარგი 1900 2000 ეგ არის. ეხლა მითხარით ლაიქში რომ სიმღერას წარმოგვიდგენთ. ეხლა წარმოგიდგენთ ახალ სიმღერას, რომელსაც ჰქვია ღამის მიმდევრები. რამე დაიწერა თუ დღე? ეხლა რაზე ჩაუბრობდი მაქიდან გამდინარე კითხო. ზუსტი დრო არის თუ სწორად მახსოვს? ნუ ხუთი რაღაცა რა, ანუ ცენდებოდა რა და ღამე მოიტანა და ტექსტი არის რომ ამდენი დღის შემდეგ ერთ ღამეში დავიცალე რა და ბევრი დღეები რო გვიგროვდება ხოლმე და
ესეთი რამე რო ხდება, აი ეგეთი სიმღერაა რა. ხადა მოვისმინოთ, მოდით მოვემზადოთ, აბა. ძალიან ბევრ რაღაცას ამბობს. აი ჩვენი ძმა მესიჯს გააგზავნეს და გიტარას თუნკრ. კარგი, აბა მესიჯი გააგზავნე, გიგზავნებით. ესე იგი, ახალ წელს სათხთებით, მეგობრებო. გვიყვარს თუ არა ახალი წელი, არის თუ არა ესეთი გამორჩეული დღესასწაული თქვენთვის და სად იქნებით გამაგებინეთ, ხო? კახეთში, გურჯაანში. ოღ, ჩემი საყვარელი კახეთი, როგორ მოგასწრებთ? კი ბატონო, კი ბატონო, იქ იქნებით. კახეთს მოეფერებით, ესე იგი და ძალიან კარგი. სულ ვეფერებით, გვიყვარს კახეთი. კიდევ არის რაიმე ისეთი კონცერტები, თქვა ბედობას ძველი ახალ წელს, რაც ვიცით, რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ, გვახსოვს ახლა, იმიტომ რომ ბევრი კონცერტებია. ვიქნებით ტყიბულში, ხათაშორის და ხუთში ვიქნებით ლენტეხში. ლენტეხში. მოკლედ ყველაფერი გაწერილია უკვე წინასწარ, ხო? წელს პირველად მივდივარ სვანეთში, მიდის ჩვენი გუნდი. რამაგერი მე არ ვარ ნამყოფი სვანეთში, მომიყევით. ხო, და ქედაში და ზემო, ანუ ზემო აჭარა მოვიარე და ძალიან სასწაულები იყო. ხო, და აი ძალიან ველოდებით სვანეთის კონცერტს. ხო, და რო ჩამოხვალ მომიყევით, მოკლედ. რა სვანეთსა მივდივარ საჩხერეში, მივდივარ მარნეულში, მივდივარ გურჯაანში, როგორც უკვე გითხარით. თელი საქართველოს მასშტაბით ესე იგი მოგზაურობთ ახალ წლებზე, ხო? და ესე მხიაროა და უდარდელად ხდებით ახალ წელს. კარგით და მოდით ახლა ვისაუბროთ ამ ახალ სიმღერაზე დაგელოდები. ეს როდის დაიწერა? ეძღვნება თუ არა ვინმეს და ასე შემდეგ. როგორი ისტორია? კარგი, რა ეგეთ კითხოს ნუ გისვამ რა. არა, რა, მაინტერესებს. ეძღვნება თუ არა ვინმეს და რაღაცები? არა, არ ეძღვნება. მე მომიძღვენი. მარტივია პასუხი, მე მომიძღვენი. შენ შენგეცმება ჩემთან. ხო. ამ სიმღერასა დაკავშირებს. კაი, მოგიძღვენით. ძალიან დიდი მადლობა. მე ჩემით სიამოვნებით. ვიჩუქე ასე ვთქვათ ეს სიმღერა. პრობლემა. მართლა, იმიტომ რომ ეს სიმღერა არის სიყვარულის არსებობის საჭიროებაზე რა, ასე ვთქვათ. ეს სიმღერა არის იმაზე, რომ რთულია რომ იყო ადამიანთან ერთად და ეს სიმღერა არის იმაზე, რომ და ზოგჯერ არ გამოდის. არ გამოდის ხო და ძალიან რაღაცნაირი ბევრი რაღაცა მიმართულებით შეიძლება ხოლმე რა და აქ არის სიმღერა იმაზე რომ ჩვენ ერთად ვიქნებით, აქ არის იმედზე სიმღერა, აქ არის პოზიტიური მოლოდინი. ნუ მაინც შევხვდებით. რომ აუცილებლად ისე გადავეკვეთებით, ანუ თუ შენგან ეს მოლოდინი არის და ეს თუ არსებობს, ეს განწყობა თუ არსებობს, დანარჩენი უკვე დროის ამბავია რა და სინამდვილე და სიმართლე ის არის ამ სიმღერის გარშემო და რავი ხა ამას ალბათ აღარ აღარავის აღარ ვიტყდა იმედია რომ ბევრი ადამიანი არ გიყურებს, არ გსმენს, მაჩერე. გათი შეთეთერი. გათი შულია. ოკეი, ოკეი, გათი. ვისაცა ჯეროდეს ამ სიმღერის, იმას ამ მომენტში რაღაცნაირად არ ჯერა ამ სიმღერის და იმედია რომ დადგება ეს. ესე იგი ხედა ვიღაცას ეძღვნება, მე სწორედ გამოვიცანი რომ ვიკითხე ეს და იმედი მაქვს ვისაც არ ჯერა, ის აუცილებლად დაიჯერებს. მე დარწმუნებული ვარ ამეთერს ისმენს და დარწმუნებული ვარ დაიჯერებს. ანუ მე ზუსტად მივხვდი რომ ეს რაღაცა ისტორიის ფონზე დაიწერა ხო და ყველას გვაქვს ეს ისტორია. თუ არ არის გულწრფელი ამ სიმღერა არ არის რა გემრიელი. ანუ აი თუ მართლა რეალური ისტორიაზე არ არის მართლა. აი ვერ დაჯდები. იმის თქმა გვინდა ამბობთ რომ ადვილია რომ ისა მოდი დავიშალოთ კაცო არაფერი მე რა მოხდა ესე იყოს ესე იყოს. შენ შენთვის მეჩი. დაქალები ძმაკაცები, მეგობრები, რაღაცები, ანუ ამ დონეზე რო გადადის რაღაცა რა, საშინელებაა და ეგ არის სისულელე რა და ძდარი გზაა ყოველთვის და მაგაზე სიმღერაც ძდარია ჩემი აზრით რომ მე რა მოხდა დაიკიდე გაიღე მე არაუშავს არ არის ეგრე. როცა პროცესები მიმდინარეობს და როცა ამას გრძნობები ახლავს და როცა ადამიანი ემოციებით ხარ და როცა ამას ყველაფერს განიცდი და სიცოცხლეებით აღიქვამ რაღაცას და ყველას გვაქვს ეგეთ მომენტი ცხოვრებაში. კი, გეთახმები და მადლობა ჩვენ თამობზარებისთვის და მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ თქვენი შემოქმედება. მადლობა. დაგვიშიდობა. მადლობა რომ თქვენი შემოქმედება არის აი ესეთი გულწრფელი. ამას ვიტყოდი მე და მოდით ახლა ჩვენი ეთერის მეშვეობით მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი სრულიად საქართველოს, სადაც პრინციპში მიემგზავრებით უკვე და მოიაროთ. ბრავოს დაესწარით. სრულიად საქართველო, ჯგუფი როზდაბავშვები გილოცავთ ბედნიერს, გახარებულებს. დოვლათიანებს,
რა ვიცი, კიდე უპრობლემოებს, ნაკლებ საცობებს. Ну, პირველი ანვრიდან იქნება საცობები. ნაკლებ პრობლემებს გისურვებთ და სიკეთეს, სიხარულს, გახარებას ამ რადიოს და ამ რადიო ჰოლდინგს. შენ პირადად და ყველას გილოცავთ, მრავალს დაესწარით. თქვენც ასე. მე დავამატებ, რომ დიდი მადლობა ქართველ ადამიანებს, ქართულად მსმენელ და მოსაუბრე ადამიანებს, ჩვენ გვზნობთ მათ სიყვარულს და ჩვენი მხრიდან რომ სიყვარულს გძლობენ, ამაში ორი აზრი არ არის და ჯერ კიდევ მადლობა იმ ამ ქვეყანას, რომ ამ ქვეყანაში ვართ და ვაკეთებთ ჩვენ საყვარელ საქმეს. Madloba. Madloba. Ar mogiços arsat tsas. Bevri zarmatebebi megobrebo, mets mogilotsav damdekshoba akhaltsos da saintereso simgherebi 2023 tsels. Gelodebi. Namdvat. Chamobzadit. Gaikharet madloba. Premierot kholme.